ხმაურიანი განცხადება ამბიონიდან ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტი ქვეყნის ევროატლანტიკურ არჩევანს ეჭვქვეშ აყენებს და რეფერენდუმის ჩატარების ინიციატივით გამოდის. მეუფე ანტონმა საკვირაო წირვის დასრულების შემდეგ მრევლს მიმართა და თქვა, რომ გარკვეული ძალები, რომლებიც ევროპიდან ფინანსდებიან, ეკლესიას ორკესტრირებულად უტევენ და ცდილობენ მომავალ თაობაში უარყოფითი განწყობები შექმნან. მეუფე ანტონი საკითხის განხილვას სინოდის ხდომაზე აპირებს, სადაც მისი განმარტებით გადაწყდება, უნდა თუ არა ქართველ ხალხს ასეთი ევროპა. ყველა ხალხი რეფერენდუმზე ხმარი მოიწვია. ისევ შეამოვიდა მათი ყოველთვიური ეკლესიის ლანდს მოპაკინება. ჩვენ ხედავთ მომავალ თაობას და ახალგაზრდებს. იმუშავა უკვე ამან და ეკლესიისაკენ დახედვა არ უნდა და მე მგონია დროა შემოკრა გოგი და ჩვენი სიჩუმე მათ უფრო აქესებს და ისინი უფრო იწყებენ ახალ კომპანიას. ამიტომ მე ვერ ვმალავ აღშფოთებას და მე უნდა დავიწყო სათანადოზომების მიღება და ყველა დათავარ სათანადო ჩაფრული და ყველა დათავარ უნდა შევაპყობინო და უნდა თქვა რომ გადავხედოთ ჩვენ მდგომარეობას.